გამარჯობათ, მე ვარ HD file, ხოლო ეს ის ადმინისტრატორი JWeb და მე ამ ვიდეო გაკვეთილში გასწავლით კროსის შესწავლას ჩვენს კომპიუტერზე. აი მე როგორც ხედავთ, პლუსის კროსი მაქვს დაყენებული. პირველ რიგში ჩვენ გადავალთ ეკრანზე, დესკტოპზე. აქ მას ვიზარდ. ვაკლიკებთ მარცხენა ღილაკით და Personalize. შემდეგ აი ასეთ რაღაცას ამოგიგდებს და შემდეგ აი აქ წერთ Change mouse pointers. და შემდეგ აი აქ ვაჭერთ, აი შეიძლება აქედან არ დაგიყენოთ, ამიტომაც აი აქ ვაჭერთ browse, რომელსაც გვინდა დავაყენოთ. მაგალითად აი იყოს აი ეს. შემდეგ ვაჭერთ OK. როგორც ხედავთ შეიცვალა. ამ ეს ხანმოკლე ვიდეო გაკვეთილი დასრულდა, ამით გემშვიდობებით. თუ რამე ვერ გაიგეთ, მაშინ შემოდით HD file ხოლ S-ზე და აქ გაკვეთით იქნება ყველაფერი. მე გპირდებით, რომ შემდეგ ვიდეო გაკვეთილში გასწავლით საიტზე გაკეთებას. კუროსის საიტზე გაკეთებას.